BMG რუსული კომპანია რუსალის აქციების ფასი ორშაბათს ჰონკონგის ბირჟაზე თითქმის 25%-ით გაუფასურდა. მანამდე კომპანიის ძირითადი მფლობელი დერიპასკა შეერთებული შტატების სანქციების სიაში მოხვდა და ლიდერობდა, როგორც ერთ-ერთი ყველაზე გაღარიბებული უმდიდრესი Forbes-დან. ამჟამად რუსალის აქციების ფასი დოლარი და 62 ჰონკონგური ცენტია, რაც მინიმუმია, ასე ვთქვათ, 2010 წლის შემდეგ. მას შემდეგ რაც კომპანიის აქციები ჰონკონგის ბირჟაზე განთავსდა, მაშინ კომპანიის აქციის საფასური ფასი უკაცრავად 10.8 ჰონკონგური დოლარი გახდათ. ოლეგ დერიპასკა ამერიკის ფინანსთა სამინისტროს წინა კვირის დასაწყისში გამოქვეყნებული სანქციების სიაში მოხვედრისთანავე ფაქტია, რომ უყურებს თავისი კომპანიის აქციების თითქმის განახევრებას. ვრცელდება ინფორმაცია, რომ იმ პერიოდში კომპანია კლიენტებს თხოვდა საფასური ევროში აენაზღაურებინათ. შეერთებული შტატების ელჩმა ნიკი ჰეილიმ კვირას განაცხადა, რომ ვაშინგტონი ახალ სანქციებს უმზადებს მოსკოვს კრემლის მიერ სირიაში ბაშარ ასადის რეჟიმის მხარდაჭერის საპასუხოდ. და რატომ შესავალი სამშაბათ დღეს, როცა საკმაოდ საინტერესო ეკონომიკური ნარატივია, მიზეზი მარტივია. გოგა მელიქიძე, Galt Taggart-ის საბროკერო მიმართულების ხელმძღვანელი, მზად არის უკვე თავისი ტრადიციული ჩართვისთვის, როცა იგი საერთაშორისო ბირჟებს, ინდექსებს და ტრენდებს მიმოიხილავს. მე იმაზე მეტად ვარ დარწმუნებული, რომ Galt Taggart-ის და პირადად გოგა მელიქიძის ყურადღების ცენტრში დღეს რუსეთიც მოხვდება, თუმცა მსოფლიოს სხვა კონტინენტებისთვის და ქვეყნებისთვისაც არანაკლებ საინტერესო გასული კვირა გახდათ. მოდი მოусმინოთ გამორჩეულ ანალიტიკას და გოგა მელიქიძე Galt Taggart-დან გვერდება პირდაპირ ეთერში. გოგა, წარმატებული ეთერია. მშვიდობისა გიორგი, მიმოსალმები ტელემაყურებელს. გასული კვირა საკმაოდ საინტერესო იყო და აუცილებლად შევეხები რუსეთის ბაზარს, მაგრამ რომ მიმოვიხილოთ ძირითადი ეკონომიკები და რეგიონები. ამერიკაში გასულ კვირას ზოგადად სოფლიოში ყველგან დავინახეთ საფონდო ინდექსების, აქციების და ესე ვთქვათ commodity ბაზრების, ანუ სასაქონლო ბაზრების და ამერიკაში ძირითადი საფონდო ინდექსები გაიზარდნენ, Dow Jones ინდექსი, S&P 500, NASDAQ-ი და NASDAQ-ზე კიდევ ოდნავ უფრო მეტად ვისაუბრებ. Dow Jones-ი და S&P 500 დაახლოებით 1.4-1.5% გაიზარდნენ, თუმცა წლის დასაწყისიდან დღემდე ისევ ესე ვთქვათ ნეგატიურ ტერიტორიაში რჩებიან. Dow Jones შემცირებულია დაახლოებით წლის დასაწყისიდან დღემდე პირველ კვარტალში 2018 წლის 1.5%-ით, ხოლო 0.5%-აა შემცირებული S&P 500 და საკმაოდ კარგი შემოტრიალება გააკეთა NASDAQ-მა, დაახლოებით გასულ კვირას 2.5% გაიზარდა და წლის დასაწყისიდან დღემდე 3.5% არის გაზრდილი. NASDAQ-ი შეიძლება ითქვას მსოფლიოს ესე ვთქვათ საფონდო ინდექსებში განვითარებადი ინდექსებთან განვითარებადი ეკონომიკების ინდექსებთან ერთად ერთ-ერთი ინდექსია, რომელიც ისევ ზრდის ტენდენციას ინარჩუნებს მიმდინარე წლის მანძილზე, კიდევ ერთხელ 3.5% არის გაზრდილი. გასულ კვირას შეიძლება ითქვას ნავთობის აქციების ნავთობის კომპანიები, რომელიც ნავთობის წარმოებაში არიან ჩართულები, მათი აქციები საკმაოდ კარგად იზრდებოდა, იმიტომ რომ ნავთობის ფასი გაიზარდა დაახლოებით 5%-ით კვირის განმავლობაში და წლის დასაწყისამდე 8% არის გაზრდილი. ნავთობზე ზოგადად მოგვიანებით ვისაუბრებ. რაც შეეხება ეკონომიკურ ამბებს, გასულ კვირას მთავარი ეკონომიკური ასე ვთქვათ კონცენტრაცია და ზოგადად ინფორმაციების ფლო იყო სირიასთან მიმართებაში, როცა მაგალითად მანამდე ძირითადად განიხილებოდა ესე ვთქვათ ტრამპის საგარეო ვაჭრობის პოლიტიკა სხვადასხვა ეკონომიკასთან როგორ იქნებოდა, გასულ კვირას ძირითადი საუბარი იყო რამდენად როგორ ესე ვთქვათ გადანაწილდებოდა სირიაში მიმდინარე პოლიტიკური ამბები. თუმცა ჩვენთვის უფრო საყურადღებო იყო ეკონომიკურ ნიუსებს უფრო ადევნებდით ხალხურს, რაც შეეხება სავაჭრო რეჟიმებს, რომელიც კიდევ ერთხელ მნიშვნელოვანი განხილვისაგანია. კარგი არის ის, რომ ჩინეთის ხელა მსხვილი ეკონომიკა და ამერიკის ეკონომიკა, როგორც ეკონომისტები იძახიან და ასე ვთქვათ აქტივების მმართველები როგორც ჩანს, მე მგონი ჩამოყალიბდნენ და ამერიკასა და ჩინეთს შორის სავაჭრო რეჟიმი მნიშვნელოვნად არ დაიძაბება, რაც ძალიან კარგია, იმიტომ რომ ამ ორ ეკონომიკას შორის ვთქვათ სავაჭრო ომი უხეშად რო ვთქვათ საკმაოდ დათმას მიაყენებდა სხვადასხვა ეკონომიკურ ტენდენციებს და საკმაოდ დააწვევდა საფონდო ბირჟებს, ამიტომ ეს ძალიან კარგია.
ინფლაცია. გასულ კვირას კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ნასდაკის ინდექსი საკმაოდ მოტრიალდა, რაც განაპირობა Facebook-ის აქციების ზემოთ სვამ. ჩვენ ვიცით, რომ ცუკერბერგი გასულ კვირას წარდგა სენატის წინაშე და მისი ინტერვიუს და ასე ვთქვათ, 5 საათიანი ინტერვიუს დასრულების შემდეგ Facebook-ის აქციების სადღაც 5% გაიზარდა. ამ ყველაფერმა საკმაოდ დადებითი ტენდენცია შეეძინა ზოგადად ტექნოლოგიურ ინდუსტრიას და ნასდაკის ინდექსაზე. ამან გამოიწვია ძირითადად ასე ვთქვათ, ნასდაკის ინდექსის მოტრიალება. რაც შეეხება სხვა ეკონომიკური ინფორმაციებს, ამერიკაში უმუშევრობის მაჩვენებელი კიდევ მორიგზის შემცირდა პირველი კვარტალის მანძილზე. ამან კიდევ უფრო მეტად გაამყარა ის მოლოდინი, რომ ამერიკაში იმის გამო რომ ინფლაციური ფონი არ შეიქმნას, ფედი, ანუ ამერიკის ასე ვთქვათ, ცენტრალური ამერიკის ასე ვთქვათ, ეროვნული ბანკი, ესე რომ უწოდოთ, კიდევ უფრო მეტად გაზდის ესე ვთქვათ, მინიმალურ საპროცენტო განაკვეთს. სამი მონეტარული პოლიტიკაა დარჩენილი მიმდინარე წლის მანძილზე. მოლოდინი არის, რომ როგორც მინიმუმ ორ მონეტარული პოლიტიკის განხილვისას მინიმალური საპროცენტო განაკვეთი აუცილებლად ოდნავ მაინც დაკორექტირდება და გაიზრდება. რაც შეეხება სხვა ეკონომიკებზე გადავალ, მანამდე ერთ-ერთი ვიტყვი ნავთობზე. ნავთობის ფასი როგორც აღნიშნე 5% გაიზარდა, გასული 5%-მდე გაიზარდა გასული კვირის მანძილზე და 10%-ზე მეტად არის გაზრდილი მიმდინარე წლის მანძილზე. როგორც საინვესტიციო აქტივების კლასებს რო გადავხედოთ, ნავთობი ყველაზე კარგად არის გაზრდილი მიმდინარე წლის მანძილზე. ოქროსაც შეეხება, ოქროს ფასი გაიზარდა დაახლოებით 0.5%, წლის განმავლობაში 3%-ზე მეტად არის გაზრდილი. ან ოქროს საკმაოდ კარგ პერფორმანსს გვაჩვენებს. ევროზონაზე რო ვისაუბროთ, ევროზონაში დავინახეთ ძდები საფონდო ინდექსების, ძირითადი ევროზონის ინდექსები, როგორც არის STOXX 600, DAX-ი, DAX 30, CAC 40, FTSE 100, FTSE 250, ეს არის ბრიტანული ინდექსები ბოლოს რაც ვახსენე. ყველა მათგანში დავინახეთ, საკმაოდ კარგი ძდები იყო, ანუ კვირის განმავლობაში 1%-მდე გაიზარდნენ ევროპული ინდექსები და ისეთი ზონისთვის, როგორც ევროზონა 1%-იანი და კვირის განმავლობაში საკმაოდ კარგი ზრდა არის და ძირითადი განპირობებელი მიზეზი არის ის, რომ ევროზონაში, როგორც წინა მიმოხილვებში მითქვი, ეკონომიკური გამოცოცხლება შეინიშნება, გაზრდილია ესე ვთქვათ, ევროზონის მიერ ნაწარმოები პროდუქციის იმპორტი ჩინეთში, ასევე გაზრდილია საცალო მოხმარება და ესე ვთქვათ, დანახარჯები ეკონომიკაში და ეს ყველაფერი აჩასინის გასასვლელად ევროზონაში შეიძლება მოტრიალდეს ეკონომიკა და ზოგადად ესე ვთქვათ, გამოცოცხლების ტენდენცია, თუმცა ევროპის ცენტრალურმა ბანკმა საკმაოდ სწორად მიანიშნა მასზე, რომ გამომდინარე იქიდან, რომ ამერიკაში ესე ვთქვათ, სატარიფო რეჟიმები მკაცრდება და იზრდება, ეს შეიძლება იყოს გამოწვევა ევროზონისთვის და ევროპაში ნაწარმოებები პროდუქციისთვის და ეს შეიძლება დააწვეს ევროზონის ინდექსებს და ამავდროულად გამყარებულია ევრო, გამყარებულია ფუნტ სტერლინგი და როგორც ასე გამყარებული ვალუტა საკმაოდ აწვება იმ ეკონომიკის ექსპორტის პოტენციალს, ასე რომ ცენტრალური ბანკი იძახის, რომ გამყარებულმა ევრომ და შეიძლება მოულოდნელად გაზრდილმა სავაჭრო ტარიფებმა ევროზონის ეკონომიკის გამოცოცხლება შეიძლება საკმაოდ შეაფერხოს, ასე რომ ეს გარკვეულწილად საფრთხეს წარმოადგენს. ნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები. ზოგადად ევროზონაში მიუხედავად გასული კვირის საფონდო ინდექსების წლისასწრისთან დღემდე დაახლოებით 3%-იან შემცირებაში არიან, ანუ ესე ვთქვათ, კლების ტერიტორიიდან ჯერ არ გამოსულ ევროპული ინდექსები. რაც შეეხება იაპონიაშიც პატარა ზდები დავინახეთ ინდექსები, ზოგადად შემიძლია თქვა, თუ განვითარებულ ეკონომიკებს და განვითარებულ ზონებს შევხედავთ, იაპონია ყველაზე მეტად არის კლებაში, დაახლოებით 4%-ზე მეტ ასე ვთქვათ, უარყოფით პერფორმანსს აჩვენებენ. იაპონური ძირითადი საფონდო ინდექსები გასულ კვირას ოდნავ გაიზარდა ნიკეი, ოდნავ გაიზარდა ძირითადი საფონდო ინდექსები, მაგრამ კიდევ ერთხელ აღნიშნავ, ასე ვთქვათ, ნეგატიურ ტერიტორიაში არიან. ოდნავ შესუსტდა იენა დოლართან მიმართებაში, დაახლოებით 107 იენას ფარგლებში ივაჭრება, თუმცა წლის დასაწყისთან დღემდე გამყარებას ინარჩუნებს, სადაც 4.4% არის გამყარებული. ზოგადად იაპონიასაც შეეხება, იაპონიაში ესე ვთქვათ, იაპონიის ცენტრალურმა ბანკმა საკმაოდ კაფიოდ მიანიშნა მას, რომ იგი არ აპირებს გამკაცებას მონეტარული პოლიტიკის. ჩვენ ვიცით, ყველაზე შერბილებული მონეტარული პოლიტიკა იაპონიაში და ზოგადად ეს რაც სოფლიოში უარყოფითი საპროცენტო განაკვეთები დაიწყო რამოდენიმე წლის წინ, სწორედაც იაპონიიდან დაიწყო. იაპონიის ცენტრალურმა ბანკმა თქვა, რომ ესეთი შერბილებულმა ეკონომიკამ მათ მისცათ 8 კვარტალის შეუცევადი ეკონომიკური ზრდა, ამავდროულად შეუმცირათ უმუშევრობა, კომპანიებმა საკმაოდ კარგი მომგებიანობა აჩვენეს, ესეთი სიტყვით საკმაოდ კარგი ეკონომიკური პერფორმანსი აქვს, მიმდინარე ინფლაცია 1%-მდეა, ასე რომ 2%-იანი ტარგეტირებული ინფლაცია აქვს, შესაბამისად იაპონიის ასე ვთქვათ, ცენტრალური ბანკის ხელმძღვანელი იძახის, რომ მათ სადღაც დაახლოებით 1%-იანი კიდე ასე ვთქვათ, სივრცე აქვს მასზე, რომ მონეტარული პოლიტიკა არ გაამკაცონ, ინფლაციის ნაწილში 1%-იანი სივრცე აქვს, არ გაამკაცონ მონეტარული პოლიტიკა და ასე ვთქვათ, ეს ზდები შეინარჩუნონ. რაც შეეხება ჩინეთში,
როგორც ვახსენე, ამით ამერიკა და ჩინეთის ეკონომიკები ერთმანეთში ჩამოყალიბდნენ, რომ სავაჭრო, ესე ვთქვათ, გამკაცრებაში არ გადავლენ და სავაჭრო ომი, მათ შორის სატარიფო ომი, ვაჭრობასთან დაკავშირებული სატარიფო ომი არ დაიწყება. ამან ორივე ეკონომიკაზე დადებითად იმოქმედა და ჩინეთის ძირითადი ინდექსები, შანხაი კომპოზიტი და სხვა მსგავსი ინდექსები გაიზარდნენ მნიშვნელოვნად და ეს ზოგადად მსოფლიოსთვის საკმაოდ დადებითი ნიუსი იყო და ეკონომისტები იმედოვნებენ, რომ აქ მნიშვნელოვანი ცვლილებები არ იქნება. ამავდროულად ჩინეთის პრეზიდენტმა თქვა, რომ იგი მიესალმება ამერიკულ, ესე ვთქვათ, ფინანსურ ინსტიტუტებს, ბანკებს, ჩინურ კომპანიებში ინვესტიციების განხორციელების თვალსაზრისით და ამავდროულად სხვა უცხოურ ინვესტიციებს მიესალმება ჩინურ სხვადასხვა, ესე ვთქვათ, ეკონომიკის სხვადასხვა ინდუსტრიებში და სექტორებში ინვესტიციის განხორციელების თვალსაზრისით. ნახოთ, რამდენად გაიხსნება ჩინეთის ეკონომიკა უცხოური ინვესტიციების მიმართ და ბოლოს ვიტყვი განვითარებად ეკონომიკების ინდექსი 0.5% გაიზარდა, წლისთან დღემდე 1% არის გაზრდილი. გასულ კვირას მნიშვნელოვნად დააწვა განვითარებად ეკონომიკების ინდექსი რუსეთში განვითარებული მომენტები, გასული კვირის დასაწყისში რუსეთში ძირითადი საფონდო ინდექსები 9-10%-ით შემცირდნენ, რუბლი გაუფასურდა დაახლოებით 6%-ით, საგარეო, ესე ვთქვათ, სუვერენული ობლიგაციებიდან უცხოური ინვესტორები გამოვიდნენ და ეს ტენდენცია ისე გრძელდება და ელოდებიან მაკროეკონომისტები და აქტიების მმართველები, როგორი რეიტინგები გამოქვეყნდება რუსეთის საგარეო, ესე ვთქვათ, ვალზე, ანუ S&P, Fitch და მუცი რა რეიტინგებს დადებენ და ესე ვთქვათ, სოფლიო მოლოდინის რეჟიმშია, რუსეთს შეიძლება ითქვას სამმა ტალღამ გადაუარა, ბოლოში არის სანქციები, ბოლოში იყო სირიასთან განვითარებული მომენტები, მანამდე იყო ეს სანქციებთან დაკავშირებული პრობლემები და რუსეთი განვითარებად ეკონომიკების მნიშვნელოვან, ესე ვთქვათ, განვითარებად ეკონომიკას წარმოადგენს, ყველა ძირითად განვითარებად ეკონომიკის ინდექსში შედის, შეიძლება ითქვას, შესაბამისად იქ განვითარებულ მომენტებმა, როგორც წესი, საკმაოდ დიდი ზეგავლენა და დაწყოლა განიცადა განვითარებად ეკონომიკების საფონდო ინდექსების ძირითად ტენდენციებზე. გოგა, დიდი მადლობა. მადლობა ძალიან საინტერესო ჩართვისთვის. მე წარმატებულ დღეს გისურვებ თქვენ, Galt Taggart-ის მთელ გუნდს და დავჭეთ ერთმანეთთან აზრზე საიმისოთ, რომ საკმაოდ ოპერატიულად Galt Taggart-ის BMG-ის საშუალებით მივაწოდოთ ინფორმაცია სოფლიოში მიმდინარე ტენდენციების შესახებ, როგორც ბირჟებზე და მის ძირითად ინდექსებზე, ასევე სხვა მიმართულებით.